ეს იყო ჩემი პირველი სიყვარული. პრაღა, დროში გაჩერებული ქალაქი, სადაც პირველად 2011 წელს მოვხვდი და მას მერე შემიყვარდა. არსებობს ქალაქები, სადაც ისტორია მხოლოდ წიგნებში კი არა, ჰაერშიც კი იგრძნობა. პრაღა სწორედ ასეთი ქალაქია, 100 კოშკის ქალაქი, სადაც ყოველი ქვა რაღაც ამბავს ჰყვება. გოთიკური მისტიკა, ბაროკოს ფუფუნება და რენესანსის ელეგანტურობა აქ ერთმანეთს იდეალურად ერწყმის. შუა საუკუნეების ვიწრო ქუჩებში სეირნობისას გგონია, რომ დრო გაჩერდა და შენც ამ ეპოქაში გადმოინაცვლე. კარლის ხიდი, ქალაქის მთავარი არტერია და ასტრონომიული საათი, რომელიც 600 წელზე მეტია წამზომივით ზუსტად მუშაობს. იცოდით, რომ პრაღის ციხესიმაგრე მსოფლიოში ყველაზე დიდ, უძველეს ციხე კომპლექსადაა მიჩნეული. პრაღა მხოლოდ მუზეუმი არაა, ეს არის კაფკას მისტიური სამშობლო, საუკეთესო ლუდის კულტურა და მოცეკვავე სახლი, რომელიც შეგახსენებთ, რომ ეს ქალაქი მუდამ იცვლება. პრაღა არ არის უბრალოდ ლოკაცია რუკაზე, ეს არის ემოცია, რომელიც ერთხელ მაინც უნდა გამოსცადო. რომ არ გამოგრჩეს მეტი ვიდეო პრაღაზე, გამოიწერე ჩემი გვერდი და გამომყევი.